განსხოვებული აზრი. მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი ახელაძე, საგამართლებლო კომპანია ინგლისური წიგნი საქართველოში, ხარისხის მართვის მენეჯერი და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული პროფესორი განათლების მიმართულებით. ჩემი სტუმრები არიან ბატონი შალვა ტაბატაძე, სამოქალაქო ინტეგრაციისა და ეროვნებათშორისი ურთიერთობების ორგანიზაციის ხელმძღვანელი და განათლების სპეციალისტი, და ბატონი ამირან ჯამაგიძე, თბილისის კლასიკური გიმნაზიის პედაგოგი და განათლებელი. დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე: განათლება აზროვნებისათვის, თუ როგორ შეიძლება მოვაწყოთ დღეს ჩვენთან განათლების სისტემა ან საგანმართლებლო ორგანიზაცია ისე, რომ მას ჰქონდეს ეს მიზანი და მან შეასრულოს ეს მიზანი, ან შეიძლება სხვა რამ მიგაჩნდეთ განათლების მიზნად. ერთი ჩვენი თანამედროვე ცნობილი განმანათლებელი სუგატა მიტრა, რომელიც დიდი ხანია საგანმანათლებლო ექსპერიმენტებს ატარებს ათწლეულების განმავლობაში, ის ამტკიცებს, რომ ყველაზე კარგი სასწავლო პროგრამა ბავშვებისათვის არის ყველაზე ფუნდამენტური და ყველაზე ბავშვური კითხვებისაგან შემდგარი პროგრამა, რომელიც სვამს კითხვებს და პასუხებს სწორედ აზროვნებით, ერთმანეთის დახმარებით ეძებენ ბავშვები. და მას მიაჩნია, რომ ეს არის ყველაზე კარგი განათლება. თქვენ რას ფიქრობთ? ბატონო ამირა. კითხვის დასმის ხელოვნებიდან თუ ამოვალთ, სწორად დასმული კითხვა უკვე ნახევარსაქმეზე მეტია, და თუ მოსწავლეს ზოგადად ბავშვ უჩნდება კითხვა, უკვე ეს არის მთავარი, რადგანაც გაუჩნდა ინტერესი, ანუ მოტივირებულია მოისმინოს პასუხი. შესაბამისად, ყველა გზა შემეცნებაზე გადის სწორად დასმულ კითხვებზე. ამ გამომდინარე, ალბათ საგანმანათლებლო სისტემა, სადაც ბავშვ უჩნდება სურვილი დასვას კითხვა, წინასწარვე დარწმუნებულია, რომ ამ კითხვაზე მიიღებს პასუხს, და ეს პასუხი მისთვის იქნება არასახიფათო, ანუ ეს გარემოში იქნება მიღებული პასუხი, რომ მისთვის ეს იქნება კომფორტული, სწორედ იქნება ის, რასაც ქვია განათლების სისტემა, სწორი. თქვენ რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, კითხვების დასმა, კრიტიკულად შეფასება საკითხების და კრიტიკული დამოკიდებულება, ეს არის ის ღირებულებები, ის მიზნები, რომლისკენაც უნდა იხწოდეს საგანმანათლებლო სისტემები, განსაკუთრებით თანამედროვე სახელმწიფოში. თუმცა რეალობა ცოტა სხვა გვაქვს ხოლმე, ანუ რა ვთქვათ, ფორმულირება რა გვაქვს მიზნებად განათლების, სასკოლო დონეზე იქნება ეს თუ ეროვნულ დონეზე, და რიტორიკა ამის შესახებ სხვა არის ხშირ შემთხვევაში, და ხას უსვავს იმ ცნობილ თანამედროვე ქვეყანაში როგორი ტიპის ადამიანი არის წარმატებული. თუმცა მისი პრაქტიკული განხორციელების გზები ცოტა სხვა მიმართულებით აკეთებს აქცენტებს. ამიტომ ალბათ თავარი გამოსავალი საგანმანათლებლო სისტემის არა მარტო დეკლარირებულ დონეზე რაღაც მიზნის დასახვა და ხედვის წარმოდგენა, არამედ სწორედ კარგად გააზრება ამ მიზნის და ამ მიზნის მისაღწევი გზების ძიება და განხორციელება. ეს საკითხი პრინციპში საკმაოდ აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც განათლების და მეცნიერების მინისტრმა კონკრეტული განცხადებები გააკეთა და გამიჯნა აზროვნების სკოლა და დაზეპირების სკოლა ერთმანეთისგან, და აქტუალური გახდა საზოგადოებაში ამ საკითხზე მსჯელობა. შეგვიძლია ამ მიმართულებითაც განვაგრძოთ საუბარი, რამდენად ურთიერთგამორიცხველია ეს ორი მიმართულება და რამდენად სწორად არის ჩვენი სკოლა მოწყობილი ამ თვალსაზრისით, და განათლების მინისტრის და განათლების სამინისტროს პოზიციები ამ თვალსაზრისით, რა მიმართულებით უნდა აკეთებდეს აქცენტს და რა შეიძლება შეიცვალოს. ალბათ უფრო საინტერესო იქნება ამ კუთხითაც წავიყვანოთ ჩვენი სამ. ანუ ამირან, როგორი არის თქვენი შეფასებით ჩვენი დღევანდელი სკოლა? გნებავთ ამ ორ კატეგორიაში დავახასიათოთ, ან სხვაგვარადაც: დაზეპირების სკოლა დღეს ჩვენი სკოლა, თუ აზროვნების სკოლა, თუ სხვაგვარად უნდა დახასიათდეს ის, და რაში გამოიხატება ეს? პირველ რიგში დავეთანხმები ბატონ შალვას, რომ პრობლემა სწორედ იმაშია, რომ სწავლების მოთხოვნები და სწავლების პროცესი აცდენილია ერთმანეთთან, იმიტომ რომ სამწუხაროდ
ჩვენი ის შედეგი, რომელიც მოსწავლეს წარმატებულად თვლის, აბსოლუტურად სხვა რამეზე ორიენტირებული, სწორედ იმაზე, რომ ამ კონკრეტული ცოდნა, აქტიური ცოდნა იცოდეს მასალა და სავარაუდოდ ადეკვატურადაც გამოიყენოს. მაგრამ ეს უფრო ხშირად არის დიდი მასის, ცოდნის დიდი მასის დაგროვებაზე ორიენტირებული და ხშირ შემთხვევაში ის უნარები, რომელიც ამ ცოდნის ადეკვატურად გამოყენების საშუალებას მისცემს, მას არ უვითარდება. იმიტომ რომ შეკვეთა ზოგადად სკოლისათვის არის სწორედ ის ერთიანი ეროვნული გამოცდები და კომპიუტერ ადაპტირებული ტესტი. სამწუხაროდ სკოლამ ის ფუნქცია, რასაც ქვია აღმზდელობითი, რომელშიც შედის მთელი რიგი უნარების ჩამოყალიბება, მათ შორის სოციალური უნარებისაც, გადავიდა მეორე პლანზე. რადგანაც სკოლა ჩვეულებრივად ამ შეკვეთას ასრულებს, პრინციპში ეს პრობლემა მუდმივად იქნება მტკივნეული, ვიდრე ერთხელ და სამუდამოდ არ გადაწყდება, რა გვინდა ჩვენ მივიღოთ, მოაზროვნე მოსწავლე თუ მოსწავლე, რომელმაც ბევრი რამე იცის. ჩვენი დისკუსია და ჩვენი საუბარი შეიძლება არ შეეხოს მხოლოდ სკოლას, ანუ ზოგად საკანონმდებლო სისტემას და ზოგადად განათლების სისტემაზე. შეიძლება განვახტოთ ჩვენი მსჯელობები, ამაში შეზღუდულები ნამდვილად არა ვართ. მოდით ასე დავსვამ კითხვას, რომ ცოტა გავხორდეთ, ხო? ჩვენ სინამდვილეში ვართ იმ მდგომარეობაში, როდესაც ერთმანეთს მასწავლებლები, მოსწავლეები, მშობლები განათლების პოლიტიკაში გააწყვეტილების მიმღებები თუ ამ პოლიტიკის შედეგების მიმღებები საბოლოო ჯამში მორჩილ ბეჯით მოპასუხეებს ვაფასებთ ყველაზე მეტად ცხოვრებაში, თუ გვინდა რომ ჩვენი ახალი თაობა, ან ჩვენ თავად ვიყოთ კრიტიკულები, შემოქმედები, აქტიურები, მაძიებლები და მშრომელები. განსხვავებას ხედავთ, ხო? შეიძლება იყოს ბეჯითი, მორჩილი მოპასუხე, მაგრამ შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც სწორედ ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც სვამს კითხვებს, ეძებს პასუხებს და ამისთვის შრომობს და ამისთვის არის მოტივირებული. სად ვართ ჩვენ? ან რა გვინდა რომ იყოს განათლების მიზანი? მოდი ვთქვათ, განათლების მიზანი და ისკენ მიმავალი გზები შეიძლება იყოს სხვადასხვა. მიზანი განათლების ეროვნულ მიზნებში საქართველოს ჩამოყალიბებული აქვს საკმაოდ კარგად და რეალურად ამ ეროვნულ და იდეაში თანხმობა არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით და აქ საუბარია რა სტრატეგიებით, რა პოლიტიკით შეიძლება მივახციოთ იმ ეროვნულ ბიზნესს, რომელიც გვაქვს განსაზღვრული. მე მაგალითსაც მკვეთრად არ გავმიჯნავდი სკოლებს, ან იგივე სწავლების მიდგომებს, დაზეპირებისა და აზროვნების თვალსაზრისით. ანუ პრობლემა ხშირად ხდება ხოლმე და საუბარიც ამ მიმართულებით მიდის, თითქოს დაზეპირების მიდგომა, რომელიც არ კონკრეტული სტრატეგია კონკრეტულ საკლასო ოთახში არის ნეგატიური, ხოლო აზროვნებაზე ორიენტირებული სწავლება არის პოზიტიური. რეალურად ესე არ არის. დაზეპირების მიდგომას გააჩნია თავისი უპირატესობები, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია და საკმაოდ მნიშვნელოვანი უნარებისა და ცუნის განვითარებას უწყობს ხელს. აქ საუბარია იმაზე, რომ დაზეპირების მიდგომა გამოყენებული იყოს აზროვნებისთვის. ანუ ის დაზეპირებული ცოდნა, რაც დაზეპირების შედეგად მიიღო და განივითარა ის უნარები, გამოიყენოს და შეძლოს აზროვნებისთვის. ანუ პრობლემა დაზეპირება კი არ არის, პრობლემა არის მისი უხვად გამოყენება სააზროვნო უნარების განვითარების ხარჯზე. შესაბამისად, აქ ხდება საკითხი, რომ რა უნდა გააკეთოს გადაწყვეტილების მიმღებმა, რომ ეს ზედმეტად გამოყენებული და ესეც არ ტკიცდება მაინცდამაინც ემპირიულ, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ზოგადი დაკვირვების შედეგია და მე ვერ ვიტყვი, რომ მაინცდამაინც ქართულ საკლასო ოთახში უფრო მეტად დაზეპირების მიდგომა, იმიტომ რომ არ შემისწავლია კონკრეტულად, თუმცა ზოგადი დაკვირვებით ეს ტენდენცია იკვეთება. ანუ გადაწყვეტილების მიმღებისგან ამ შემთხვევაში მე კონკრეტული ინიციატივა კი არ მაინტერესებს და კონკრეტული მიმართება მასწავლებლისთვის, რომ დაზეპირებას შენ შეეშვი, იმიტომ რომ მასწავლებელი კონკრეტულ სასწავლო ოთახში, კონკრეტულ კლასში წყვეტს, რომელი მიდგომა ჭირდება. არამედ სამინისტროს და გადაწყვეტილების მიმღებებს უნდა ქონდეთ ხედვა, რა უზრუნველყოფს დაზეპირებისა და აზროვნების უნარების ერთობლივად გამოყენებას საკლასო ოთახში და ამისათვის რა ხელის შემწყობი ან ხელის შემშლელი ფაქტორია. ანუ გადაწყვეტილების მიღებისგან მე მაქვს მოლოდინი, რომ თუკი მასწავლებელი თავისი
კვალიფიკაციით ვერ ახერხებს აზროვნებაზე ორიენტირებული დავალებების მიცემას ან სწავლების მეთოდის გამოყენებას და მხოლოდ დაზეპირებაზეა, რა მექანიზმებს ამუშავებს მასწავლეთა განათლებისა თუ პროფესიული განვითარების მიმართულებით, რომ ყავდეს სისტემაში ისეთი მასწავლებელი, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში სწორად შეარჩევს კონკრეტულ მეთოდს და უზრუნველყოფს ორივე მეთოდის გამოყენებით სწორ გადაწყვეტილებას. გარდა ამისა, როგორ შეიქმნება ისეთი სისტემა, როდესაც სკოლის ორიენტირება და სკოლის მიზანი არ იქნება დაზეპირებაზე ორიენტირებული და იქნება აზროვნებაზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ამას განსაზღვრავს პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომელიც შეეხება საატესტატო გამოცდებს და მის შედეგებზე გაცემას და ასევე მისაღები გამოცდებს, რომელიც გადამწყვეტია ადამიანის წარმატებისთვის. ამ ფონზე რა შეცვლის გადაწყვეტილების მიმღები, რომ ორიენტირება იყოს აზროვნება, ეს არის საინტერესო კაცო, ცოტა გამიგზელდა. დიდი მადლობა. დავივიწყებთ რა, ასეც გავჩერდით, ახლა მსმენელი გვყავს ეთერში, თუ შეიძლება მოусმინოთ. Алло. გამარჯობა. გამარჯობათ. მე ისიც რა 45 წლის მასშტაბებელი ვარ და ნუ ამაზე შეიძლება ხოთ მაგალოს, მეხედავთ იმისა, რომ ახლა პენსიონერი ვარ უკვე. გასაკვირველია, ესე იგი თუ შეიძლება რომ ჩემი აზრით, იცით, სკოლაში უნდა გადაგდეს ყველაფერი. გამოცდების ყველაფერი უმაღლესისთვის გამოცდები. აი, უნდა მეოთხე კლასის შემდეგ, მერვე კლასის შემდეგ და ბოლოს დამამთავრებელი გამოცდები და უკაცრავად, მაგრამ ეს ეროვნული, მთლიანი ეროვნული გამოცდები საჭიროებას მე პირადად, იცით, ვერ ისე და სოფლიოში მე მგონი ეს არც არის სტანდარტი. ხომ მართალია? ყველგან არ არის დიახლა. დიახ, არ არის. და აი ასე ეს უნდა იყოს და თავისუფალი აზროვნება სკოლაში უნდა ჩამოყალიბდეს. უნდა წერას მიეპყროს თავისუფალი თემის წერას. აი მაგალითად, ერთ-ერთ ინგლისურ სკოლაში შაბათობით ყოველი კვირის დასასრულს ასეთი თემა ეძლეოდა. აი ამ კვირაში რომელი გაკვეთილი მოგეწონათ, რომელი მასწავლებლის მიერ ჩატარებული, რა მოგეწონათ და რა არ მოგეწონათ აი ამ კვირის განმავლობაში. ყოველ შაბათს წერენ აი ასეთ თემას სულ პირველი კლასიდან. ეხლა არ ვიცი ახლა რამდენად. და კიდევ ერთი რამე თუ შეიძლება რომ გითხრათ ერთი წუთი განმავლობაში. იცით რა, სკოლამდელი ასაკი. იცით, აი მაგალითად გერმანიაში 4 წლიანი უმაღლესი დაწესებულება არსებობს იმისათვის რომ მომზადდეს სკოლამდელი ასაკის მასწავლებელი. იცით რა, აი ამ აზროვნება ვითარდება ამ 5 წლამდე, არა 5 წლამდე, არა 5 წლის და 4 წლის შეკავთ, ხომ? სანამ სკოლამდელი ასაკის მომზადება ძალიან ბევრ რამეს ნიშნავს, თუ თქვენ მეთანხმებით არ ვიცი და ოდნავ მაინც. რა თქმა უნდა. ხო, და მასწავლებელი როგ და მე ვნახე იმათი გამოცდების მასალა, როგორ გამოცდებს აბარებენ აქ შემსვლელი აპლიკანტები. ესე იგი, რანაირ თემ იქ არის დაფუძნებული სულ თავისუფალ იმაზე, მაგალითად ეძლევათ ანდაზა და აი ამ ანდაზა უნდა გაშალონ, სიტუაცია მისცენ, რა რას ფიქრობენ, რა არის ამაში დადებითი, უარყოფითი, ეთანხმებიან არ ეთანხმებიან. ისიც როგორი, ეს ვისაც უნდა შესვლა აი ამ მასწავლებლად და ეს ხდება ყველაფერი, რასაც ჩვენთან უმაღლესიც კი არადლებენ ასეთ გამოცდას. მე თვითონ უმაღლესის პედაგოგი ვიყავი 45 წლის განმავლობაში. და ისიც აი ასეთ იმას, ასე გაწკნილი მასწავლებლები უშვებენ და ამოწმებენ იმენის ცოდნას, რომელენაზედაც მაგალითად გერმანულ საბავშვო ბავში გერმანული ენის ეუბნებიან, რომ თუ გერმანული კარგად არიცით, ესე იგი თვითონ გერმანელს ეუბნებიან აპლიკანტს, თქვენს ვერ შეგიშვით ჩვენ ემაში. და ჩემის აზრით აი გამოცდები და ყველაფერი რაც კი ხდება აი ეროვნულ გამოცდებზე, რაც ხდება და რაც მოეთხოვება, იმას ეს ყველაფერი უნდა ჩატარდეს სკოლის განმავლობაში უკაცრავად თუ მე. არა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თქვენ მეორე მსმენელი ყავს კიდევ ეთერში, ბარამ მასაც მოუსმინოთ თუ შეიძლება. გამარჯობათ, მოგესალმებით. აი ბატონო, რამდენად გვეჭეთ ახლა სკოლაში კარგია ინფორმაცია წოხებულს მოსწავლეს, მაგრამ პირველ რიგში სამოცანა მიმაჩნია, რომ სკოლა უნდა სწავლოს სწავლა, რომ მოსწავლემ დამოუკიდებლად მიიღოს ეს ინფორმაცია და ცოდნა, თვითონ შეიცვალოს და აი ეს მეთოდი ხერხები და რა შეიძლება განმავითარებელ სწავლებას, აი კითხვები უნდა ითხოვდეს მასწავლებლის მიერ და უკითხები ფიქს, ანალიზ, სწორებ, ახლა როდესაც ყოველდღე ინფორმაციას მივაწერეთ, თვითონ აი ეს
ამბობდა რომ ის მარტო ფორმულებს არ ისახორებდა, რაც აჩერდა ყველა იმათი დამსხორვა და მახსოვრა ისიც ნახვალებს ეკონექსი შეიძლება და ცნობარებიო თუ რა კაც როდესაც მიეცა ნიჭი მაგისა რომ ესე დამახსოვრა ერთად დავიწყებ ზონარი ცოტა აი უფრო ვადოთ უნდა გაკეთდეს აქცენტი განმაგდარების სტაბილობაზე და მოსავლი ასტავარკეთაი თხოზულებები რო ამოვარდა ეს ხომ თხოზულებების წერა ამბიტარებს მოსალის თვითონ აზროვნებასა და ადამიანის ჩამოყალიბებასაც და აი ეს უმეცო აღორადება უკეთესი იქნებოდა და თორე თოლდამხოლოდ აი როდესაც ფარაოდებით არის პასუხის გამოცხობა 4-დან 1-ი ჩაწერეთ და შეიძლება ეს პოზიცია და ამ კითხვაზე გარდა სწორი პასუხი ეს ხომ აზროვნებას არ უწყობს ხელს და უკეთესი არის ამასთან ორიენტაცია გაკეთდეს ხოლმე მოსალთა აზროვნებაზე და თვითონ მიაზროვნოს მოსალთა მიიღო ჩვენ მოაზროვნე ადამიანები და რომელიც თავისთავად დამოუკიდებლად შეიცეს მერე ცოდნას. დიახ, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ორივე მსმენელს, იმიტომ რომ მათ მიერ წამოყენებული საკითხები ერთმანეთთან მე ვფიქრობ არის თან კავშირში და თან სხვა კალაპოტში გადაყავს, ასე ვთქვათ, ჩვენი დისკუსია, ხო, სწორედ იმ გზებზე თუ როგორ შეიძლება განათლების მეშვეობით მოაზროვნე ადამიანები მიიღოთ. ერთი მსმენელი ასე ვთქვათ, თავის ძირითად გზანულში გვეუბნება, რომ მას მიაჩნია, რომ სკოლამ ძირითადად უნდა ასწავლოს როგორ ისწავლოს შემდგომში მთელი ცხოვრების განმავლობაში და ეს არის განვითარების ძირითადი ქვაკუთხედი. და პირველი მსმენელმა ძალიან საინტერესო შემოგთავაზა ის, რომ და გადაგვიყვანა ასე ვთქვათ, უკვე განათლების სისტემის მართვის განზომილებაში, რომ თუ გვინდა მიიღოთ მოაზროვნე ახალგაზრდები, კარგად მოაზროვნე ახალგაზრდები, სკოლა უნდა იყოს ავტონომიური. და ხაზი გაუსვა კიდევ მასწავლებლების კვალიფიკაციასაც, რაზეც ბატონი შალვა საუბრობდა. და როგორ გესახებათ, როგორ შეიძლება მოხდეს ეს გარდატეხა ჩვენს განათლების სისტემაში, რომ მასწავლებლები წლიდან წლამდე უფრო და უფრო მეტად კვალიფიციურები ყვანდნენ და სკოლაც უფრო და უფრო მეტად იყოს ავტონომიური და ამ სწორედ აი ამ თავისუფალ გარემოში ისწავლოს სწავლა ახალგაზრდა. როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს ჩვენთან? ალბათ ისეულს მაგაც ტენდენცია იმის თავიდან შეინიშნებოდა, რომ სკოლა უნდა გამხდარიყო ავტონომიური, მაგრამ როგორც ჩანს, მავანსა და მავანს ამაში ძალიან დიდი საფრთხე მოეჩვენა შესაბამისად დაწყებული ეს პროცესი. რა საფრთხე? დეცენტრალიზაციის, ძალიან სწრაფად ზეცენტრალიზაციის პროცესად გადაიქცა შემდგომში. სამწუხაროდ ეს პროცესი ყოველ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ არ გაგრძელებულა, მაგრამ სტაგნაციაშია ზუსტად, იმიტომ რომ დღესაც სასკოლო სისტემა და ზოგადად განათლების სისტემა მუდმივად უკან მოხედვის პროცესშია და არაწინყურების, იმიტომ რომ ის არის დამოკიდებული ძალიან ბევრმა რეგულირებელზე და შესაბამისად საკუთარი გადაწყვეტილების მიღება დაწყებული სკოლის დირექტორიდან, შემდეგ ადმინისტრაციიდან, პედაგოგიდან ბევრს უჭირს, იმიტომ რომ ჯერ ამისი ჩვევა ისედაც არ იყო საბჭოთა სისტემის გადმონაშთი, სწორედ ეს იყო, რომ პასუხისგება მთლიანად იყო ზედა ეშელონზე და დელეგირებული არ იყო არაფერი გარდავალდებულებებისა ქვემოთ. შემდგომში შეგუება იმაზე, რომ გააკეთო გადაწყვეტილება და მე ამ გადაწყვეტილებაზე აგო პასუხი, ძალიან ძნელია. შესაბამისად ბევრს აწყობდა კიდე შეიძლება ასეთ სიტუაცია, იმიტომ რომ შესაძაც სისტემა მისევ დაიწყო ზეცენტრალიზაცია, პრობლემა ამაში ბევრმა ვერ დაინახა. და უბედურებად სწორედ ამაშია, რომ თავისუფლება ბადებს შემოქმედებითობას და შესაბამისად, როდესაც თავისუფლების დეფიციტია, ადამიანი ეჩვევა იმას, რომ ზედმეტი არ გააკეთოს და მინიმალური ყაბულს არის, თუ რა თქმა უნდა, ზემდგომს ეს მინიმალური აკმაყოფილებს. ვიდრე სისტემა არ იქნება მთლიანად დეცენტრალიზებული, არ იქნება თვითგანვითარებაზე ორიენტირებული და მხოლოდ მიმართულებები იქნება ზემოდან მითითებული რაციონალურად, ეს პრობლემა მუდმივად იქნება. თქვენ რო ფიქრობთ, ბანუშაო?
დეცენტრალიზაცია და სკოლების ავტონომიურობა, როგორც ესეთი, არის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ინსტრუმენტი. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ ეს არის ინსტრუმენტი და არა მიზანი ჩემთვის. ანუ დეცენტრალიზაცია გვჭირდება რაღაც მიზნის მისაღწევად და ამ მიზნის მისაღწევად თუ ის არის კარგი ინსტრუმენტი, ჩვენის უნდა გამოვიყენოთ. მაგალითისათვის სკოლები მაინც და მაინც პოზიტიურ შედეგებს დეცენტრალიზაციასა და აკადემიურ მოსწრებას შორის არ ნახულობს ძირითადად, თუმცა დეცენტრალიზაციის და ავტონომიური სკოლის მთავარი მიზანი არ არის მაინც და მაინც აკადემიური შედეგების გაუმჯობესება. ანუ სწორედაც რომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ თავისუფალ აზროვნებაზე და აზროვნების განვითარებაზე, ამის ეფექტურად მიღწევა სწორედ თავისუფალ ავტონომიურ და დეცენტრალიზებულ სკოლაში არის შესაძლებელი. სწორედ აზროვნების, სამოქალაქო აქტივიზმის და ჩართულობის გასაზრდელად არის დეცენტრალიზებული სისტემა უფრო კარგი და ეფექტური ინსტრუმენტი და არა შესაძლებელია მაინც და მაინც მათემატიკის სწავლებისთვის. ანუ აქ იმის თქმა მინდა, რომ იგივე თავისუფალ აზროვნებას და კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანს არ აყალიბებს მარტო სასწავლო პროცესი, რომელიც ხორციელდება უშუალოდ კლასში გაკვეთილი სახით, არამედ აყალიბებს ის სასკოლო კლიმატი და გარემო, სასკოლო ცხოვრება, რომელშიც ცხოვრება უწევს მოსწავლეს. როდესაც სკოლაში გადაწყვეტილების მიმღები სკოლის დირექტორი არ არის და ამ გარემოს ხედავს მოსწავლე, როდესაც მასწავლებელი დამოუკიდებლად ვერ იღებს გადაწყვეტილებას თუ დღაც, რომელი სახელმძღვანელოა, სახელმძღვანელოების მრავალფეროვნება გამოიყენოს თუ არ გამოიყენოს, რა მიდგომები გამოიყენოს და ისიც კი ცენტრალიზებულად არის ხშირად ნაკარნახები, ამ პირობებში, როდესაც იგივე სასწავლო პროცესი და მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის ურთიერთობები არ არის დემოკრატიული, ამ გარემოში გაზრდილი ბავშვი თავისუფალი აზროვნებისადმი უფრო ნაკლებად ლოიალური შეიძლება იყოს. ანუ ერთია თვითონ სწავლების მიდგომები და მეორეა გარემო, რომელიც სწორედ დეცენტრალიზებული და ავტონომიური გარემო უზრუნველყოფს თავისუფალი მოქალაქის გაზრდას. იმიტომ რომ სწორედ ეს კლიმატი, რომელიც სკოლა არის მინის საზოგადოება, რომელშიც ადამიანი, მათ შორის მოსწავლე ცხოვრობს და იქ რა ტიპის ცხოვრებაც არის მოწყობილი, იქ როგორც არის თავისუფალი აზროვნება, ინიციატივები, აქტიურობა წახალისებული, სწორედ ეს ავითარებს მოსწავლეში ანალოგიურ ვითარებას. სწორედაც ამიტომ და ამ მიზნით შესაძლებელია და არის დეცენტრალიზება ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა სამწუხაროდ რომ ავიღოთ პოლიტიკურ სპექტრში, ხშირად გააზრებული დეცენტრალიზაცია ამ კუთხით არ არის. წინა საარჩევნო პერიოდში ვიყავით და ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიის მხრიდან ერთი მხრივ საუბარი იყო ავტონომიურობაზე, სკოლის და დეცენტრალიზაციაზე და მეორე მხრივ იყო კრიტიკა, რომ სკოლებს მიეცათ უფლება მასწავლებლის შიდა შეფასება განახორციელონ, რაც თურმე პრობლემატურია. ანუ ერთი მხრივ ვისაუბრო ავტონომიურობაზე და მეორე მხრივ სკოლისათვის ამ ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანი, რომელმაც შეიძლება გახადოს სკოლის კულტურის ნაწილი, სასკოლო შეფასება და მასწავლებლის შეფასება, ეს არ გემეტება, უკვე ცოტა ურთიერთ წინააღმდეგობაში მოდიხარ და გულისხმობს, რომ კარგად გააზრებული ამ სისტემის მნიშვნელობა და დეცენტრალიზაციის მნიშვნელობა იმ მიზნის მისაღწევად, რაც მიზანი გვაქვს, თუნდაც ეროვნული განათლების ეროვნული მიზნებიდან გამომდინარე, არ არის კარგად და სწორად დანახული. ჩვენ ახლა ბევრჯერ ვახსენეთ ესეთი რამ, რა არის გაცხადებული მიზნები და რწმენები და რა არის სინამდვილეში, ასე ვთქვათ, ჩვენი რეალობა, რომელიც უფრო შინაგან რწმენებზე და ჩვენს ერთმანეთს ჩვენს მოქმედებებზე არის ხოლმე დაფუძნებული. ჩვენს მოქმედებებზე, როდესაც ვსაუბრობ ამ შემთხვევაში განათლების სისტემაში მოქმედ ადამიანებზე და ძირითადად სკოლაში მოქმედ ადამიანებზე. და ეს ურთიერთ გამომრიცხავი და ერთმანეთთან დაჯახებული, ასე ვთქვათ, დებულებები, ხო? თან ვისაუბრეთ ორმაგი სტანდარტი, ასე რომ ვთქვათ, ერთდროულად ვისაუბროთ თან ავტონომიურობაზე და თან არ მივცეთ ამის საშუალება და ამის განხორციელების საშუალება მასწავლებლებთან მიმართებაში, ან სხვასთან მიმართებაში იგივე სკოლას, მაშინ როგორ? ეს ცხადია, რომ დაკავშირებული არის ჩვენი საზოგადოების გარდამავლობასთან, თავისი ბუნებით და თავის ღირებულებით სისტემამ და აი ამ ტრანზიციაში, ამ გარდამავალ პერიოდში თქვენ როგორ ხედავთ იმ გზებს და იმ საშუალებებს, როდესაც შეიძლება უფრო თქო დადებითი მიმართულებით განვითარდეს გნებავთ სასკოლო განათლების განვითარება საქართველოში, გნებავთ უმაღლესი განათლების, ან გნებავთ მთლიანობაში. თქვენ როგორ ხედავთ საჭირო, აუცილებელ და პოზიტიურ განვითარებას განათლების სისტემისას? თქვენი გზა რა არის, თქვენს მიერ შეთავაზებული გზა, რომელიც შეიძლება იყოს რეალისტური თან იმავდროულად, იმიტომ რომ ჩვენ ამ რეალობაში ვცხოვრობთ, ხო, იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ჩვენს გარშემო არიან.
პირველ რიგში ალბათ მთლიანი სისტემის ერთიანი ხედვა უნდა არსებობდეს, ეს უნდა იყოს სკოლამდელი განათლების, სასკოლო განათლების და უმაღლესი განათლების აბსოლუტური თავისებადობა და ერთიანი მიზნების გაზიარება, ანუ ისინი არ უნდა მუშაობდნენ სხვადასხვა სივრცეში, არ უნდა ქონდეს სხვადასხვა პრიორიტეტები. საზოგადოება უნდა შეთანხმდეს, მთლიანი საზოგადოება უნდა შეთანხმდეს ერთ მიზანზე, რა უნდა საზოგადოებას კონკრეტულად მიიღოს განათლების სახით. და შესაბამისად შემდგომში ეს სამივე სეგმენტი განათლებისა უნდა ამ ერთიან მიზანზე საკუთარი შესაძლებლობებისა და საკუთარი კომპეტენციის ფარგლებში უნდა მუშაობდნენ. საჭიროა რომ ერთ მიზანზე შეთანხმდეს მთელი საზოგადოება საქართველოში. სავარაუდოდ ერთიან განათლების ერთიან ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები შეიძლება არის სწორედ ის რომ შევთანხმდით ჩვენ ერთ დღეს რომ აი ეს გვინდა განვახორციელოთ. შესაბამისად ამ მიზნისკენ სავალი გზები შეიძლება იყოს ინდივიდუალური, სწორედ ამას ნიშნავს დეცენტრალიზაცია, რომ მთავარი მიზანი არის საბოლოო მიზანი არის დასახული, მისკენ სავალი გზა არის განსასაზღვრავი კონკრეტულ სიტუაციაში კონკრეტული სუბიექტისთვის ყველაზე უფრო შესაძლებელი და მისთვის მისაღები ფორმით. ახედან გამომდინარე, თუ ჩვენ ამას არ ვაღიარებთ და იქნება მუდმივად ორიენტაციის ცვლა საბოლოო მიზნისკენ სავალი, თუ არა გვაქვს ზუსტად დასახული ეს მიზანი და მუდმივად მხოლოდ კორექტირებას ვაკეთებთ ცვლისას, აუცილებლად ვერასდროს ვერ მივალთ იქ სადაც რაც დავსახეთ. აქედან გამომდინარე, მაინც ვფიქრობ, რომ ეს სამივე სივრცე უნდა იყოს რაღაცა ნიშნით ერთმანეთთან თავსებადი. თქვენ რას ფიქრობთ, მომშალო? ან რანაბიჯები შეიძლება და იქნებოდა სასურველი რომ გადადგმულიყო ჩვენ საზოგადოებაში, იქნებოდა სახელმწიფო დონეზე, იქნებოდა საზოგადოებრივი, იქნებოდა სასკოლო დონეზე, რომ ყინული დაიძრას და აი როგორც ბატონო ამირანმა თქვა, თუნდაც თვალსაჩინო მიზნისაკენ ზიგზაგებით არ ვიაროთ. კი ბატონო, რას ბატონო? ახლა დიდი ბოდიში მსმენელი ჩაგვერთო თურმე. დისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. მე მაინტერესებს, აი რატომ არიან წინააღმდეგი ეროვნული გამოცდების, მაშინ როდესაც სკოლებში არის მასწავლებლების მიერ გარჩევა ბავშვების. მაპატიეთ ამაზე, რომ გელაპარაკებით, იმიტომ რომ მე თვითონგან ვიცადე, ეს სუხუთები მქონდა მუდმივად და არიელდა რეშკით გადაწყვეტეს შემდეგ მედლების საკითხი. მესმის, დიდი მადლობა ქალბატონო. Да. Кисмент. Могишел, мевит. Ასეთი შეკითხვა შეგაწუხეთ. Ну, განათლების სისტემის საკითხი რადგან არის, მან შეხება. მრავალი წლების განმავლობაში ვითხოვთ, გთხოვთ, მაგრამ მე მგონი არ დაადგეს საშუალი ყველა სკოლაში, მე-4 კლასია თუ მე-5, ერთნაირი პროგრამით, მარტო მათემატიკა ავიღოთ. არ მიდის ბავშვების სწავლება. თუ ისე უნდა გაყოლო ძალიან დაბალმოაზრონი თაკე ჯგუფია და იმათა, მაგრამ გაერთიანებულად რო არის, შეუძლებელია რომ მე-6 კლასის ბავშვმა ეხლა არ იცოდეს ყილადების მოქმედება და მისი ამბავი, რომ მაგ შეხება მაგ კლასებთან და არ იციან ჯერ არ გვასწავლიან, ეგერთი და დამოუკიდებელი აზროვნება რომ ჩამოაყალიბოთ ბავშვებში, როცა მასლებელი შემოდის, ახალი მასლებელი, ახალდამთავრებული, შეიძლება ხუთებზე და ძალიან წვენოლებს საგანი იჩის, მას აკლიებდნენ პრაქტიკულად, თუ როგორ გამოიმორჩილოს ჯგუფი, რომ იყოს დისციპლინა და შემდეგ იქნება სწავლის ხარისხი. ამაზე შორდან უყურებენ გამოცდილი მასლებლები, გინდა დირექტორი, რომ აკა როგორ სახელზე აიშეითქო, ასწავლეთ უბრალო ელემენტარულად, როგორ რა ილეთები და რა მოთხოვნილებით უნდა გააჩეროს ბავშვი ფსიქიკურად, ამზადო წინას არის ახალგაზრდა შემოსული მასლებელი, რომ არ დამცდეს იმ დღიდანვე ბავშვების წინაშე. მაგრამ ამას ეგოისტური გავლენა ყოველთვის ქონდა და აქვს, არ აკეთებენ. ზემოთ კიდევ სწავლობენ, ამთავრებენ და იქ მანდ-მანდ საქმეს არ აღწევენ ყურადღებას. დამოუკიდებლად მაგალითად არ გავაფრთხილებ მე ჯგუფში, რომ ხვალ უნდა ვწერო საკონტროლო. რომელიმე საზოგადო, რომელიმე საკითხს, რომელიმე მასალას არიღებ და მოულოდნელად დავაწერინებ, მაშინ გამოჩნდება დამოუკიდებელი აზროვნების უნარი იმ ბავშვებს, რომ შპაგაკას ვერ გამოიყენებენ. ეს შემთხვევითობა თვეში ერთხელ მაინც შეიძლება, რომ მოულოდნელი არ ქონდეთ. არა ისე, რომ და მოდის კომისია და ბავშვმა შეცენდა ხმამაღლა წამოიღეს ბადრებაშვა, მაგრამ მე ეგ შეკითხვა მქონდა რომ პასუხი არ გაიყიდა. აი გაიყიდა. დ
Yeah, დიდი მადლობა ორივე მსმენელს. აქ კიდევ ერთი საკითხი შემოვიდა, რაც ჩვენს დისკუსიას ეხება. ერთიანი ეროვნული განმარტებები, როგორც ვთქვათ, არადისკრიმინაციული და გამათანასწორებელი საშუალება, იმ კარგია, ალბათ იმ მსმენელის აზრით, იმ დრო და თუ კი ამ საგამოცდო და შეფასების სისტემას თვლიანად სკოლაში გადავიტანთ, მაშინ როდესაც გვაქვს დისკრიმინაციული გარემო, ერთის მხრივ, მეორის მხრივ, კვლავ წამოიწია აი ამ ვთქვათ მასწავლებლის კვალიფიციურობის საკითხმა, ახალბედა მასწავლებლების კვალიფიციურობის საკითხმა და უმაღლესმა განათლებამ განათლებისათვის და იმავდროულად, ხო, პროგრამების, ანუ სწავლის შინაარსის ერთგვაროვნება. აი ხო ჩვენ რაც ვცხოვრობთ, აქ ხო ცოტა სხვა აზრი არის, ხო? სწავლისა და შეფასების სისტემის ერთგვაროვნება, როგორც გამათანასწორებელი საშუალება, ხო? ერთის მხრივ, ხოლო მეორის მხრივ გამოუკიდებელი ცხოვრების სწავლა თავისუფალ და ავტონომიურ გარემოში და როგორ მოიქცეთ ასეთ ვითარებაში, ასეთ საზოგადოებრივ განწყობების პირობებში. თუ შეიძლება რომ გააგრძელოთ ამჩალო. კი ბატონო, საზოგადოებრივი განწყობები და ხშირად მასშტაბურების განწყობებიც არის მხარდამჭერი, რომ იყოს საკმაოდ ერთფეროვანი, როგორც სასწავლო რესურსების, ასევე სასწავლო პროგრამების თვალსაზრისით და ამ ერთფეროვან გარემოში ერთფეროვანი გაკვეთილები ტარდებოდა წლების განმავლობაში. სწორედ კიდევ ერთხელ ხაზს გავუსმინო, რომ არ საუბრობ ყველა პედაგოგზე, საუბრობ გარკვეულ ნაწილზე, რომლებსაც ესეთი დამოკიდებულება აქვთ. შესაძლებელია სხვადასხვა მიზეზის თავხსნათ, მათ შორის ფინანსური და ინტერესების ნაკლებობი და სხვა სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებით, რომელიც ფასეულობებს გააჩნიათ. ანუ გაცილებით ადვილია ერთგვაროვნად ყოველწლიურად ერთი და იგივე გაკვეთილის 20 სექტემბერს ერთნაირად ჩატარება, ვიდრე დიფერენცირებული სირებულად მოსწავლეთა საჭიროებებიდან გამომდინარე სხვადასხვა სასწავლო რესურსების გამოყენებით პასუხი გასცე და მისე ის განათლება, რაც თითოეულ მოსწავლეს ესჭირდება. ეს მიზანი არის საკმაოდ რთული და საკმაოდ ძნელად გასახორცებელი, სწორედ ამიტომაც არის, რომ მასწავლებლის პროფესია არის საკმაოდ რთული, საკმაოდ მაღალ კვალიფიკაციას მოითხოვს და უნდა იყოს საკმაოდ პრესტიჟული და დაფასებული. აქ პრობლემას დგება სწორედ მასწავლებლის პროფესიაში სწორად გააზრებაში. ანუ თუ ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მასწავლებელი სისტემაში და თუ მასწავლებლის პროფესია არის ძალიან ადვილად ხელმისაწვდომი, თუნდაც უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარებისა და იქ მასწავლებელთა განათლებაში განათლების მიღების თვალსაზრისით, ეს ნიშნავს, რომ ამ პროფესიის დაუფლება შეუძლია ძალიან ბევრ ადამიანს. იქ სადაც ადვილად არის რაიმე პროფესია ხელმისაწვდომი, იქ დაფასება არის ყოველთვის ნაკლები. ანუ ჩვენ გვაქვს ორი გზა, ერთი გვყავდეს ძალიან ბევრი მასწავლებელი, რომელიც იქნება სისტემაში, რომელიც იქნება ნაკლებ კვალიფიციური და გვაქვს მეორე ალტერნატივა, მართლაც მასწავლებლის პროფესია გავხადოთ პრესტიჟული, იმიტომ რომ მასწავლებლის პროფესიას მართლაც ჭირდება მაღალი კვალიფიკაცია და შეუძლებელია ჩვენი ტიპის, ჩვენი მოწყობის და ჩვენი რაოდენობის სახელმწიფოში იყოს მაგალითად 65000 კვალიფიციური მასწავლებელი. ამის მოლოდინი ჩვენ არ უნდა გქონდეს. ჩვენ უნდა მოვაწყოთ სისტემა ისე, რომ რაც შეიძლება მოქნილოთ, ყავდეს მასწავლებელთა ის რაოდენობა, რომელიც საჭიროა სისტემისთვის, რომლის კვალიფიციურობასაც უზრუნველყოფს არსებული სისტემა და მასწავლებლის პროფესიაში შესვლა გახდეს ძალიან მაღალკვალიფიციური ადამიანების ხვედრი. ხოლო ამ შემთხვევაში შეძლებთ გარკვეულ ცვლილებებს. თუმცა თუ გვექნება ის, რომ ყველა შეუძლია პროფესორი, უფრო მეტიც ხალხი არ მოდის ამ პროფესიაში და თუ ვინმე მოვიდა ძალიანაც კარგია, ასეთი სისტემით აი ამ ამოცანების მიღწევა, რაც ქვია მრავალფეროვანი სასწავლო რესურსებით მოსწავლეთა საჭიროებებზე ორიენტირებული სწავლების განხორციელება, ამას ჩვენ ვერ შევძლებთ და რა თქმა უნდა მოთხოვნა საზოგადოებიდან და მასწავლებლის მასწავლებელთა საზოგადოებიდან იქნება ერთგვაროვანი პროგრამები, ერთგვაროვანი სახელმძღვანელოები, ერთდღეს დაწყებული სწავლა ყველა სკოლაში და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ამიტომ ეს მიდგომა ჩვენ ცოტა უნდა შევცვალოთ. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამავე კონტექსტში წარმოიშვა, ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც მართლაც ობიექტურად ზომავს რაღაცას, უნდა თუ არა ჩანაცვლოს სკოლებში, რომელშიც შეიძლება კორუფციული სისტემები ამოქმედდეს. რა თქმა უნდა, საფრთხეები არსებობს, თუმცა საფრთხეების გამო რეფორმებზე უარის თქმა, ვფიქრობ, რომ არასწორია. ანუ ჩვენ კერონ ამოვიდეთ იმ პერსპექტივიდან, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები ობიექტურად ზომავს რაღაცას, ხოლო სკოლაში ეს არ იქნება. უნდა ამოვიდეთ იმ პოზიციიდან, რომ როგორ გავხადოთ სკოლა ისეთი, რომ ან უზრუნველყოს სწორედ ობიექტური შეფასების და სწავლების სისტემის დანერგვა. ანალოგიურია ხოლმე ზოგადად არა მარტო გამოცდებთან მიმართებაში, არამედ სკოლების დეცენტრალიზაციასთან მიმართებაში. ყველა თანხდება, რომ ნუ სკოლების ავტონომიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ერთადერთი არგუმენტი არის, რომ სკოლები ამ ეტაპზე არ არიან მზად ამისთვის და მოდი ჩვენ თბილისში გადავწყვიტოთ მათ რა უნდა გავაკეთონ, ჩვენ შევაფასოთ ისინი, ჩვენ უთხრათ როგორ უნდა მართონ და დროთა განმავლობაში
შემთხვევაში ალბათ მოვაგდო რომ როცა ისინი შეძლებენ ავტონომიურობას. არა, სწორედ უნდა ვიფიქროთ და ჩვენი აზროვნება წარმართოთ იმ მიმართულებით, როგორ გავხადოთ ისეთი სკოლა, რომელიც ვიცით რომ ეფექტურია და რა გზებია ამისათვის და რა საშუალებებია ამის განსახორციელებად. როგორ გავაძლიეროთ დირექტორი, რა უფლება მოსილებები მივცეთ მას, როგორ მოახდინოთ მათი შერჩევა, პედაგოგთა შერჩევა. ანუ მთელი ეს კომპლექსი რაც უკეთეს გახდის სკოლას და არ ვთქვათ რომ უბრალოდ სკოლებში არ შეუძლია დამოუკიდებლად მართვა და ამიტომ მე თბილისიდან პირდაპირ მივცეთ დირექტივებს, იმიტომ რომ ესე უკეთეს შედეგის მოცემი იქნება. დიახ, და თუმცა ეს მიდგომა იმავდროულად ზრდის ბიუროკრატიას, კონტროლის გაუმჯობესება წარმოშობს დამატებითი კიდე კონტროლის მექანიზმების ზრდას, მოცულობის გაუთავებელ ზრდას, რომელიც ასევე თავის მხრივ პრობლემატურია, იმიტომ რომ წარმოშობს დამატებითი კორუფციის რისკებს და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. კი, თვით შეფასების კითხვა არის მაგალითი როგორც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების და შეფასების ერთ-ერთი ინსტრუმენტის, რომელიც ცენტრალიზებულად არის თავსმოხვეული სკოლებისთვის და რომელიც პრაქტიკამაც საჩვენარო თვით შეფასების კითხვარი კი არ იქცა მასწავლებლების საკუთარი შეფასება განეხორციელებინა და იქნა გამომდინარე პროფესიულ განვითარება ზეზუნად, არამედ მასწავლებელთა გარკვეული ჯგუფი აკეთებდა თვით შეფასების კითხვარის შევსება სხვა მასწავლებლებისთვის. ანუ ეს იმას კი არნიშნავს, რომ თვით შეფასების კითხვარი როგორც ინსტრუმენტი ცუდია თავისთავად, მაგრამ ამ ფორმით განხორციელებული ეს ინსტრუმენტი არის ბიუროკრატიული მექანიზმი, რომელიც პრობლემა არის სკოლებისთვის, პრობლემა არის მასწავლებლებისთვის და პრობლემა არის ბიუროკრატიისთვის, იმიტომ რომ უფრო მეტ გაზდას ითხოვს. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ისეთი სკოლის შექმნაზე, სადაც თვით შეფასება მასწავლებლის მიერ განხორციელებული და ამაზე ორიენტირებული შემდგომ მასწავლეთა პროფესიული განვითარების სისტემა იქნება სკოლის ორგანული ნაწილი, ყოველდღიურობა სკოლის, რომელსაც უზრუნველყოფს ძალიან კარგი სასწავლო პროცესის ხელმძღვანელი სკოლის დირექტორის სახით. როგორ მივიდეთ აქამდე, აი ამ გზებზე უნდა იფიქროს სამინისტრომ და რა ის რომ ცენტრალიზებულად ბიუროკრატიულ დაბრკოლებებად აქციოს თუნდაც თვით შეფასების ამ მსგავსი ტიპის ინსტრუმენტები, რომელიც თავისთავად ცუდი არ არის, ცუდია ცენტრალიზებულად მისი გამოყენება. ჩვენი საუბრის ბოლო ნაწილში მოდით ესე დავცვათ საკითხი, მე კითხვას დავცვა, იმიტომ რომ ეს კითხვაც ხშირად ისმის და ხომ არ ჯობია რომ სამინისტრომ გამუდმებით და ძალიან ბევრი დიდი ხნის განმავლობაში იფიქროს როგორ გამოიჯობეს, არამედ ეხლა და მოკლე ხანში იფიქროს იმაზე როგორ მოხდეს მისი როლის სახელმწიფოს როლის შემცირება განათლების სისტემის მართვაში. იქნება ეს არის გამოსავალი. ჩვენ რაც დავწავლოთ, ეს ფაქტობრივად უკავშირდება სახელმწიფოს როლს და სახელმწიფოს მონაწილეობას, მთავრობის მონაწილეობას, მარტივად რომ ვთქვა, მთავრობის მონაწილეობას განათლების სისტემაში. იქნებ მთავრობის ამცანა ის უნდა იყოს, რომ ინტენსიურად დაფიქსდეს და რა შეიძლება მალე მიიღოს გადაწყვეტილება, როგორ შეამციროს თავისი მონაწილეობა ამ სისტემაში. მართვის თვალსაზრისით, კონტროლის თვალსაზრისით, შინაარსების განსხვავების თვალსაზრისით, კვალიფიკაციების დადგენის თვალსაზრისით, ხო, ყველა მიმართულებით მონაწილეობს დღეს სახელმწიფო სისტემაში, ხო? ეს რა თქმა უნდა არის რადიკალური მოსაზრება, მაგრამ მე ამას კითხვის სახით ვსვამ. მოდი კიდევ მე დავიწყებ და ბატონი ამერიანი ალბათ გააგრძელებს. შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ სახელმწიფო როლის შემცირებაზე მართვისა და გადაწყვეტილების მიღების თვალსაზრისით. ანუ ამ თვალსაზრისით სახელმწიფო ნამდვილად უნდა იფიქროს და ამის სხვადასხვა მექანიზმები არსებობს, მათ შორის სკოლების განკერძოება და განკერძოებაში არ გულისხმობ მაინც და მაინც მათ ფინანსურ და ქონებრივ განკერძოებას. ეს შეიძლება იყოს წმინდა მართვის თვალსაზრისით განკერძოება, რაც საკმაოდ ეფექტურს ხდის. საბჭოს ხელმძღვანელზე ვიყავით რამდენიმე დღის წინ ერთად და იყო კერძო სკოლა, რომელსაც გადასახადების თვალსაზრისით და შემოსავლების თვალსაზრისით აქვს იმაზე ნაკლები შემოსავალი, ვიდრე საჯარო სკოლას იმავე რაიონში, მაგრამ სწორედ კრეატიული ადამიანების წყალობით ეს სკოლა არის წარმატებული და აღწევს ძალიან ბევრ კარგი დეების განხორციელებას. ამიტომ მართვის თვალსაზრისით განკერძოება შეიძლება განვიხილოთ ერთ-ერთ საშუალებად. რაც შეეხება შემცირებას, შემცირება სწორედ მართვის თვალსაზრისით გულისხმობ, ხოლო ხარდაჭერის თვალსაზრისით რა ინსტრუმენტები უნდა ამუშაოს, რომ ხარდაჭერა
მოახდინოს ამ დამოუკიდებლად მართული სკოლების ამ ინსტრუმენტებზე პირიქით უნდა იფიქროს და აქ მისი ჩართულობა უნდა გაიზარდოს. ანუ მართვაზე და გადაწყვეტილების მიღებაზე ნაკლები კონტროლი, ხოლო მხარდაჭერაზე რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა ასეთი ტიპის სკოლებს. Мы ფიქრობ ეს არის სწორი მიმართულება და ხედვა, რათა რეალურად მივიღოთ ის შედეგი, რაზეც პრინციპში ყველა ვინც ამ სისტემაში ვართ თანხმდებით, რომ ავტონომიური სკოლა სწორედ 2086 სკოლაში წყდება ის საკითხები, რაც წყდება და ვერავინ თბილისი და ამას ვერ გადაუწყვეტს და ამაზე შეთანხმება არსებობს, როგორ მივახციოთ ამ დამოუკიდებელ სკოლას, რომლის კულტურული ნაწილია ის კლიმატი და ის გარემო, რომელიც უზრუნველყოფს ისეთი ადამიანის აღზრდას და აზროვნების განვითარებას, რაზეც ჩვენ საუბრობთ. დიახ, და სადაც იგივე მართვის თვალსაზრისით ანგარიშვალდებულება სკოლისა, მასწავლებლის, დირექტორის უფრო მეტი იქნება, თქვათ, მოსწავლისა და მშობლის მიმართ, ვიდრე ახლა არის. დღეს სკოლა არის ანგარიშვალდებული ყველაფერზე სამინისტროსთან და ბუნებრივია, რომ ნაკლებად არის მისი ყურადღება და მისი სიფხიზლე მიმართული მშობლისაკენ, იმავდროულად გამუდმებით დაარდოთ, ესე იგი, ოჯახისა და სკოლის დისტანცირებაზე. და იმისათვის, რომ ეს დისტანცია და ეს მანძილი მათ შორის შემცირდეს, შუაში, ასე ვთქვათ, ჩაკვეხებული სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ნაწილი, რომ დიახ, და შევამციროთ ეს მანძილი, უფრო ანგარიშვალდებული გახოთ, რაც ჩემი აზრით, შეიძლება ბევრი არ დამეთანხმოს, ჩემი აზრით, სწორედ ის შეამცირებს კორუფციისა და დისკრიმინაციის რისკებს სკოლის დონეზე და შესაძლებელს გახდის, ასე ვთქვათ, ახალი კულტურის ჩამოყალიბება ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში. მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგავაწყდეთ ალბათ ის, რაზეც საუბრობდა უფრო დეტალურად და ძალიან კარგად ბატონ იშალვა, რომ მასწავლებლის პარალელურად უნდა, ასე ვიგი, ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როგორ გავხადოთ მასწავლებლის პროფესია პოპულარული, ერთისრივი პოპულარული, საუკეთესოთათვის სასურველი, არც თუ იოლად დასაუფლებელი, რაც მერე უკვე თავისთავად და რა თქმა უნდა თან ეს პროფესია არ უნდა აღმოჩნდეს გამოუყენებელი ასეთი ადამიანებისათვის. ანუ სწორედ ასეთი რჩეული ადამიანები უნდა აღწევდნენ სკოლაში. ესეც კიდევ ერთი პრობლემა გვაქვს სკოლაში ჩვენ, ხო, შეღწევადობის, ხო, თანამშრომლობის. და მაშინ ესეთი ადამიანების არსებობა სასკოლო სივრცეში იქნებოდა, ხო, ამ ღია ანგარიშვალდებულების გარანტია. ალბათ ჩემი აზრით, მაგრამ ამ თვალსაზრისით მაშინ აი უმაღლესი განათლების სისტემაში რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო. კარგად. უახლოეს ხანებში. ანუ თუ კი უმაღლეს განათლებას განხილავთ, განათლებას განათლებისათვის, განათლების სისტემისათვის, დიახ. აი აქ რა შეიძლება რომ გაკეთდეს. და ისევე როგორც აი მასწავლებლის პროფესიის, ასე ვთქვათ, უფრო ავტორიტეტული და პრესტიჟული გახდომისათვის. თქვენ როგორ ფიქრობთ? სამწუხარო უბედურება სწორედ იმაშია, რომ მასწავლებლის პროფესია ზოგადად საზოგადოებრივი შეკვეთისგან გამომდინარე არ არის პოპულარული. რა უნდა გააკეთოს უმაღლეს მასწავლებელმა იმისთვის, რომ ეს მდგომარეობა შეცვალოს? ვფიქრობ, რომ უმაღლეს სასწავლებელი სწორედაც არ ხელეწიფება ამის გაკეთება ამ ეტაპზე, იმიტომ რომ უმაღლეს სასწავლებელი არ არის ერთი ინსტიტუცია, რომელიც ამას თავისთავად დაძლევს. შემომისად, ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომლის განმახორციელებელი შეიძლება გახდეს უმაღლეს სასწავლებელი. ამდენად მაინც ვფიქრობ, რომ უფრო ზემოდან უნდა დაიწყოს ამაზე. ბოლო სამი წელია განათლების ფაკულტეტები, როგორც სახელმწიფო სასწავლებელი, უმაღლეს სასწავლებლებში, სწორედ თითქოს ამ მიზნით, ამ პოპულარიზაციის მიზნით, სრულად ფინანსდება სახელმწიფო მხრიდან. ანუ ამ ფაკულტეტებზე, მასწავლებლის მომზადების პროგრამაზე ჩარჩული სტუდენტების საფასურს იხდის სახელმწიფო. თუმცა სტატისტიკა გვეუბნება იმას, რომ ამისათვის გამოყოფილი ადგილების სრულად შევსება მაინც ვერ ხდება ფინანსურმა სტიმულმა, ანუ ასეთი მოლოდინი თვად ვერ გაამართლა, ისევე როგორც ჩარიცხულ სტუდენტთა აკადემიური პოტენციალის ზრდა, ანუ კარგი
მაჩვენებლების მქონე აბიტურიენტების მოხვედრა ამ ფაკულტეტზე და რა შეა შეცდომა? სწორედ ეს აჩვენებს იმას, რომ ეს საკითხი არის კომპლექსური და მხოლოდ ერთი ინტერვენციით ამისი რეალიზება შეუძლებელია. მხოლოდ იმით, რომ ის იოლად მიღწევადი გახდა, ისე რაღაცა ამ ბატონო შალვა ეძახდა, ესეც იოლად მიღწევადობის ერთ-ერთი ფორმა გახდა და არა ვთქვათ ის, რომ ის კომპლექსის რაღაცა ნაწილია, ბევრ სხვასთან ერთად, ასევე ისიც, რომ ის იოლი ისე ამ თვალსაზრისით ჩიბეს არ დაარტყამს. ანუ ესე სახელმწიფოს კარდინალურად უნდა შეცვალოს მიდგომა, ზოგადად ამ თვალსაზრისით, როგორც განათლების სისტემის, ისე პედაგოგის მომზადების. წინააღმდეგ შემთხვევაში პედაგოგის პროფესია მუდმივად ასე არაპრესტიჟული და არამოთხოვნადი იქნება დაუფლების თვალსაზრისით, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოების მხრიდან ამ პროფესიის მიმართ საჭიროება მუდმივად იქნება და მუდმივად იქნება ძალიან მტკივნეული და ყოველთვის აქტუალური. ბანო შალოთ, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს, ხომ არ გვეთყოდით რა შეიძლება გაკეთდეს ამ თვალსაზრისით? ბატონო, უმაღლეს სასწავლებელთან დაკავშირებით პრინციპში ეს უკავშირდება ზოგადად უმაღლეს განათლების და მეცნიერების არსებულ პრობლემას. აქაც გვაქვს სერიოზული პრობლემები და აქ ხარისხის მართვის ის ინსტრუმენტები ხშირად არ არის ამუშავებული, რისი ამუშავებაც არის შესაძლებელი. ანუ რაც არ უნდა ჩვენ უზრუნველყოთ ფინანსური თვალსაზრისით და მოვიზიდოთ სტუდენტები, ჩავთვალოთ, რომ ყველაზე საუკეთესო სტუდენტებიც მოვიზიდეთ პირდაპირ თქვა თუ დღევანდელი უმაღლეს განათლების პროგრამები, მასალათა განათლების პროგრამებზე არ არის ამ ზათ მომავზადონ უზამერტ საუკუნის მოთხოვნების შესაბამისი მასალები. შესაბამისად ეს პროგრამების მოდიფიცირება და ამ პროგრამების რეფორმირება არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოსაღები. სხვათაშორის ამ პროგრამებში ძალიან აქტიურად ჩართვა იმ პრაქტიკოსი მასალებლების, რომლებიც არ არიან დოქტორის აკადემიური ხარისხის მატარებლები, მაგრამ არიან ძალიან სერიოზული და წარმატებული მასალებლები, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი ამოცანა. რაც ბიუროკრატიული მექანიზმების გამო და სხვადასხვა უმაღლეს განათლებაში არსებული პროცესების გამო ხშირად არის შეფერხებული. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბატონი ამერენი საუბრობდა, კანონის შესაბამისად ამის უფლებამოსილება უმაღლეს სასწავლებლებს აქვს, თუმცა ის პრაქტიკაში განხორციელება რთულდება. ანუ ეს უნდა იყოს სინთეზი კარგი მკვლევრების და კარგი მეცნიერების, რომლებსაც აღიარება აქვთ საერთაშორისო სტანდარტი და საერთაშორისო დონეზე და კარგი პრაქტიკოსი მასწავლებლების სინთეზი, რომლებიც ერთობლივად შეძლებენ ასეთი მასწავლებლების მომზადების წინააღმდეგ შემთხვევაში აცარმო სისტემები შევქმნათ, უმაღლეს განათლების სისტემა და უმაღლეს სასწავლებელთა განათლების პროგრამები ვერ მოამზადებს დღევანდელი საჭიროების მქონე მასალებს. დიდი მადლობა მეგობრებო, ამ დროის განმავლობაში ჩვენ რასაც ვისაუბრეთ, თუ როგორ შეიძლება განათლების სისტემა აზროვნებისათვის მოწყობილი იყოს და რა არის აქ ჩვენთან საქართველოში ამისათვის გასაკეთებელი, შეჯამების სახით შეიძლება ითქვას, რომ ორი ძირითადი რამ გამოიკვეთა. ერთი, თუ გვინდა თავისუფლად მოაზროვნე ადამიანების ასპარეზი შევქმნათ საგანმანათლებლო სივრცეში, მაშინ თავისუფალი აზროვნების გარემო, ინსტიტუციური გარემო უნდა შეიქმნას, ანუ სკოლა უფრო მეტად, სკოლა თუ უმაღლესი უფრო მეტად თვითმმართველი და უფრო მეტად ავტონომიური და დამოუკიდებელი გახდეს, რათა ახალგაზრდებმა საკუთარ თავზე განიცადონ და დაინახონ უშუალო გარემოში რას ნიშნავს ეს, თავისი პასუხისმგებლობით ანგარიშვალდებულები და ასე შემდგომ. და მეორეს მხრივ უნდა ვიზრუნოთ მასწავლებლის პროფესიის პრესტიჟის ზრდაზე, რომელიც როგორც ჩანს არც ისე იოლი იქნება. ძალიან დიდი მადლობა ჩემთან სტუმრობისათვის და ამ საკითხებზე საუბრისათვის. იმედია გავაგრძელებთ და უფრო ცხელ თემებსაც შევეხებთ. ნახვამდის. განსხვავებული აზრი.